Eterșia Purieri, Samsadze, Halambev, Stamar, Urușia, Zegagat, Snopt. Sacrebul Sutoma, Tadarba, Cihmauri, Dapiri, Spire, Baiko, Capturiu, Snobis, Deputat, Scote, Zarnazes, Național Drumul Zobis, Deputat, Irakli, Edzgura, Zedaupiri, Spire. Dapiri, Spire, Baiko, Zarnazes, Gans, Hadeba, Smoharom, Matsit, Gamus, Sus, Gans, Hadarom, Tausu, Palestini, Cidaubaši, Sakartos, Makrabis, Nels, Georgi, Jatveldes, opoziții, Snațel, Zganșe, Paseba, Zonderi, Areguknis. Asta e, Dapiri, Spire, Baiko, Irakli, Nadira, Zisnț, Deloba, Skahakala, Zisnț, Simbol, Durat, Helburg, Ilebiga. Mă ხოვოთ რომ Irakli Ezgueradze, ეხა არ იმყოფება დარბაში, სანამ არ დაწყნარდება და დამშვიდდება, კოლეგებს გთხოვთ, რომ მოუწოდოთ, არ შემოვიდეს. Ესეთი საქციელი, რაც არ უნდა იყოს, და არანაირი შეურაცხყოფა არ ყოფილა მიყენებული მის მხრიდან. Ეს არის ყოველდ მიუღებელი, მეგობრებო. Შეიძლება რაღაცა ვიღაცას გაექცეს, ვიღაცა ვიღაცას criticulat, ragaț, მოსაზრება უთხას, მარა უკაცრავად, ქუჩაში არ ვართ რა. Batono Kahi, თქვენ ხშირად ახსენებთ ხოლმე Levan Khabeishus, მე სათქმელი არაფერი აღარ მაქვს, თქვენთან კითხვები ყველაფერი გარკვეულია, ამიტომ გამომატანა საჩუქრად, აი ეს ნამდვილი ხერბოლკილები, მოირგეთ, Batono Kahi, მოირგეთ, იმიტომ რომ დიდხანს მოგიწევთ ამ ხერბოლკილების დარება, ეს იქნება თქვენი დღევანდელი დღის Kahakaladze am tutepsi sacrebul să arăbiski tops pasohops, vagis parkis tragedia, sahat, osogane, pasosa sa vilobi, opoziție, santanam șomloba, transporte, sacobe, kalakši, savaraudu corupție, urigarigebe, esroim teme, biznateli romlebzec, kithobi daiso. Kahakaladze olakit hos pasohops, mačorisman opoziție, sutharom, tanam șomlobi, stuisis, holtuis, zadat, unca arașe, urațcupebis, režim, širac, oponente, bizgan, permanent, uvadismis. Și în afla sacrebul este salome urtașul chartot, pida prieten și romelcu promet informații. Iachtoma sacra boloși am zutepșit mim din Arab, ahlașe dar abitim șuit vitarebași, tunca ariz minimaluri situeri, ahlașe mohlebi, ahlașe titkmis bala pasuh sa poziție smhridan mohleba replikebi, ahlașe am zutepșit rogorsku agit harit pasuh opsim kit hops romelit sacra boloși sa urabi smhridan misi misa marti dai suadat gaz araertik it hogaj gherda vagis parkši momhtar tragedia stendak au șurabit opoziția ahlașe politicuri pasuh smgeblopis agibas stovdada amal drouad mas მიზან მიმართულ სისტემურ დანაშაულში. Ადანაშაულებდა, როგორც კალაძემ ოპოზიციას უთხრა, მათ საუბრისას კომუნიკაციის ფორმები უნდა შეარჩიონ, რადგან მიზან მიმართულად ამ საკითხზე საუბარი მისი თქმით არასწორია. Გარდა ამისა, დღეს კალაძის მისამართით კითხვები დაისვა ოპოზიციასთან, თანამშრომლობასთან დაკავშირებით. ოპოზიციას მისი მისამართით ჰქონდა პრეტენზიები, რომ კახა კალაძე არასდროს იზიარებს იმ იდეებს და შეხედულებებს, რომელიც ოპოზიციას გააჩნია, თუმცა კალაძემ
აღნიშნა, რომ ის თანამშრომლობისთვის ყოველთვის მზადა, თუმცა ასეთი შემთხვევების დროსაც ოპოზიციის მხრიდან მისი თქმით ის ყოველთვის იღებს შეურაცხყოფას. გარდა ამ საკითხებისა, კითხვები, რომელიც დღეს საკრებულოზე სხდომის დროს გაჟღერდა, ეხებოდა სატრანსპორტო გადაადგილებას და მოძრაობას, ასევე სლოგანს, რომელიც წინა საახალწლოდ ქალაქს აქვს, ასევე კითხვები დაისვა მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებითაც, უფასო სასადილოებთან დაკავშირებითაც და საკმაოდ ბევრი კითხვა, რომელზეც ახლა კახაკალაძე პასუხობს. Თქვენი გამოსვლა მშვიდობაზე საუბრით დაიწყეთ და მე მგონი კარგად გამოჩნდა მშვიდობას, როგორი ფასი აქვს თქვენთვის. Ai ac baneris cad mukidabis trost, cueni partii stau mat genlebi, ahal gaz da gogos da bici, stau strom da este. Ești tu tihra, ure, oamre, vihartur, ascuiar. Ușe mat cu urevi da panevi, kehmare voda te emoțiura da kargi i comakram. Sakra bula și rato dacce da, tașis dam prolevi. Tașis dam prolevi zgareșe, tau sus, ta adric nou tu, panevi akratok cirdebat. Ești piroli kitwa. Kitwa me ure. Eheba maritas da maritas sakit sa mi sambaus. Როგორც მე ურვებ, რა უნდა ქნათ იმაზე მეტი, რომლის მერეც იგზნოთ პოლიტიკურ პასუხისგებლობას. თქვენ რატომ არ გადადეგით, თქვენ რატომ არ იგრძელით ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა? Procesis monatile, ყველა subiectma daușa, șeștoma da, mizan mimartului dana șauli, sat hedaut, tkuen politicul pasuhis ngebelobas da ragaaketit imistuis, rom sgausi tragediebi da șeștomebi gamoirichos. Chota gadametebit mogzdis shefaseba, mizan mimartului dana șauli, zalian zime braldeba. Da, rău, îți mă picrop, aliam zimia, scola peri. Amitom, albat, ucete să icne bățota și arciot, sitcoibi, și arciot, și narsi. Sistemul de dana șaul mega tu trai. Sistemul de dana șaul iho, rasas naționaluri mozraoba, aketebda, oriata stormet slamde. Tkwen, naționaluri mozraobas, argaut, aranairi, aranairi, moraluri upleba, isa ubrot, am ყველაფერზე. Რა შეეხება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ უმძიმეს ტრაგედიას, ვინც მიცნობს, ძალიან კარგად ხვდება, რასაც ვამბობ. Თუ კი ოდნავ მაინც რაიმე გადაცნობა იქნება, ჩემი მხრიდან მე მზად ვარ ავიღო ეს პასუხისგებლობა. Რატომ იქნება სალომე ზურაბიშვილის მიერ გადადგმული ნაბიჯი მიხეილ სააკაშვილის შეეწყალების შემთხვევაში მძიმე ნაბიჯი მისი კარიერისთვის? პრეზიდენტის, რომელმაც ქვეყანა სახელმწიფო დაქცია, ბატონო კახიდა, იგივე თქვენს სიტყვებს შეგახსენებთ, რომ თუ რა გაკეთდა არ დაინახო, დაუნახავი იქნებიო, რომ არ დაინახო რა დაინახო და დაუნახავი ხართ, ბატონო კახი? როდესაც ჩვენ ეგრეთ წოდებული ჩვენი მეგობრები მოგვიწოდებენ აბსოლუტურად კანონსაწინააღმდეგო ქმედებებს, აბსოლუტურად კონსტიტუციის წინააღმდეგ ქმედებებს, რომ გაათავისუფლეთ კონკრეტული პატიმარი, რომელსაც აქვს კონკრეტული დანაშაულები ჩადენილი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის წინაშე. რა თქმა უნდა, ეს განცხადებები კატეგორიულად მიუღებელია. Აქ შინაარსობრივად საუბარია იმაზე, რომ თუ თქვენ არ გაათავისუფლებთ მიხეილ სააკაშვილს, მაშინ ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას და არ მოგცემთ თქვენ სტატუს, კანდიდატის სტატუსს. აი ახლა მე გეკითხები თქვენ, ეს ნორმალურია? რა შეეხება სააკაშვილთან ჩემი ურთიერთობის, არ ვიცი რა დავარქვა მას, დაძაბვას, თუნდაც არ ვიცი გაფუჭებას, იყო ძალიან მარტივი. ყოველთვის მიხაროდა საქართველოში ჩამოსვლა იმის მიუხედავად, რომ ჩემს ოჯახს ძალიან დიდი ტრაგედია დაატყდა თავს. Და ეს ტრაგედია მოხდა საქართველოში. Და ეს უბედურება ჩაიდინა და გააკეთა ქართველებმა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, არასდროს არ შემნელებია სიყვარული ჩემი ქვეყნის და ჩემი ხალხის მიმართ. ყოველთვის მიხაროდა კარგი, რაც კეთდებოდა და არასდროს არ ვიხევდი უკან მეთქვა ის სიმართლე, რაც პრობლემა იყო და რაც მიმაჩნდა არასწორად. Ну, როგორი დამოკიდებულება ქონდა წინა ხელისუფლებას განსხვავებული მოსაზრებების გამო იმ ადამიანების მიმართ, ვისაც განსხვავებული შეხედულებები ქონდათ, მე მგონი ამას ჩემი ახსნა განმარტება არ ჭირდება. აი ეს იყო ყველაფერი მიზეზი იმისა, თუმცა მე დღესაც ეს დამოკიდებულება მაქვს. Განსხვავებით თქვენგან, ქალბატონო ლილე, თქვენი პარტიისგან.
Sxtoma sakrebuloshi daakhlobit 4 saatia rats memdinareobs Kakhakaladzem tsarmoadgina gasuli tslis angarishi misma moadgilem ki sakrebulos tsevrebs 2023 tslis byudzheti gaatsno iqo randomime dapirispireba rogorc fizikuri aseve sitqveri amtsutebshi ki Kakhakaladze imkitkhobs pasukhobs romelits misi misamartit sakrebulos tsevrebis mkhridan daisva. Madloba sakrebulodan Salome Uertashvili gvertoboda. Xmaurus Ponze daiqo dges dede khalakis meris mosmena Tbilisi sakrebuloshi. Samokhalako aktivistebma sxdomaze baneri mitanes tsatsarit korrupsia qmavs. Tumtsa mat misi gashchlis shesadzrebloba ar misses. Iqo dapirispireba mat darbazi daatoebines. Ert-erti aktivisti sheuzlobda khna mas adgilze dakhmareba aghmochines. Stomaz gășește vânderi să arate că este corupție. Claus, dar am dus la zondere, bizeamând la guvernul Claus da. Și este adunare de zvârnele care tu ați făcut. Am asumat că este fizicul de pe dispireba. Cartul este nebist armat de genlebi. Bannerul este înțelie în agresiv. Ulebi, așa că cei care nu merită băși, înțelie în agresiv. Ulebi, dar mai agresiv și de gata vizarele cheli. Aici din gamul din are, cei gamul de a Kakhakaladzem საკუთარი გამოსვლა თბილისში მომხდარ ტრაგედიაზე საუბრი დაიწყო. Საკრებულო მწუთიერი დუმილით პატივი მიაგო ვაკის პარკში დაღუპული გოგონას 13 წლის მარიტა მეფარიშვილის ხსოვნას. Ყველა სიძნელე, ყველა სირთულე გადალახვადია, ყველა დანგრეული გზა აღდგენადია, მაგრამ ტრაგედია, რომელიც 2022 წელს თავს დაატყდა თბილისის არამხოლოდ ჩემთვის, დარწმუნებული ვარ, თითოეული ჩვენგანისთვის არის უდიდესი ტკივილი, განაცხადა კახაკალაძემ. თბილისის მერმა ისაუბრა წლევანდელ საახალწლო სლოგანზეც, თქვა რომ გაუგებარია, რატომ მოხდა ციტყვა მშვიდობა გულზე ოპონენტებს რატომ ებრძვიანისინი საახალწლო სლოგანს. Კალაძემ იმ რეფორმებზე და ნაბიჯებზეც ისაუბრა, რაც ქალაქში ბოლო ერთი წლის განმავლობაში განხორციელდა. Იყო ბევრი პრობლემა, გამოწვევები და სამწუხაროდ დიდი ტრაგედია, რამაც ეს ყველაფერი გააუფერულა, როგორც პირადად ჩემთვის, ჩემი თანამშრომლებისთვის, როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქისთვის, თუნდაც დედაქალაქის მერისთვის, როგორც ოთხი შვილის მამისთვის. Ჩემო მეგობრებო, ყველა სიძნელე, ყველა სირთულე გადალახვადია, ყველა დანგრეული გზა აღდგენადია, მაგრამ ტრაგედია, რომელიც 2022 წელს თავს დაატყდა თბილისს, არამხოლოდ ჩემთვის დარწმუნებული ვარ, თითოეული ჩვენთაგანისთვის არის უდიდესი ტკივილი. Სწორედ ამიტომ დღევანდელი ანგარიში მინდა დავიწყო მარიტას ხსოვნით, რომლის წინაშე გვაქვს ვალდებულება, რომ მსგავსი ტრაგედია არასდროს არ განმეორდეს. ვთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ მარიტას ხსოვნას. დღევანდელი ანგარიში ასევე მინდა დავიწყო იმის შეხსენებით, რომ ნებისმიერი საქმე, ნებისმიერი მიღწევა უფერულდება, თუ კი არ არის მშვიდობა. განვითარება, სამომავლო გეგმები და პერსპექტივები, პროექტები მნიშვნელოვანია მხოლოდ მშვიდობიან გარემოში. Სწორედ ამ შემთხვევაში აქვს აზრი ჩვენს შრომას, სწავლას, შემოქმედებას თუ მისწრაფებებს. ჩემთვის ცოტა უცნაური იყო, როდესაც წლევანდელ საახალწლო სლოგანს „მშვიდობის ქალაქი“ არაერთი სპეკულაცია მოხვა. Ეს გაუგებართან ერთად ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია. Სასაცილოც კი არაა არგუმენტი თითქოს ლევანდელის სლოგანი ნიშნის მოგების პრინციპით, ვინმეს ჯინაზე იყო შერჩეული. ამ თემაზე სერიოზულად საუბარი უბრალოდ წარმოუდგენელია, არ ვიკადრებ, არც თქვენ არ გაკადრებთ. მაგრამ შვიდობას რა ფასი აქვს? ყველაზე უკეთ ეს დღეს ჩვენმა მეგობარმა უკრაინელმა ხალხმა იცის. ამიტომაც ამ ახალ წელს სწორედ შვიდობასთან ერთად გამარჯვებას უსურვებ თავისუფლებისთვის მებრძოლ თითეულ ადამიანს. Ბიძინა ივანიშვილი, სამართლებრივი მრჩევლები კრედიტ სუისთან მიმდინარე დავასთან დაკავშირებით ინფორმაციას არცელებენ. ყოფილი პრემიერი, სამართლებრივი მრჩევლების განცხადებით, კრედიტ სუისთან ურთიერთობა სამართლებრივი სიბრტყიდან გავიდა და პოლიტიკური გახდა. მათივე ინფორმაციით ეს მას შემდეგ მოხდა, რაც 2022 წლის თებერვლის ბოლოს უკრაინაში ომი დაიწყო და მარტის თვიდან უკვე ივანიშვილს პრობლემები შეექმნა, როგორც პირადი თანხების, ასევე ხელოვნების ნიმუშების და საფრენი აპარატის მიღებასთან დაკავშირებით. კრედიტ სუისის მენეჯმენტის მხრიდან მოლაპარაკების ილუზიის შექმნა პოლიტიკური ზეწოლის მიზანს ემსახურებოდა და არა რაიმე სხვას, თუნდაც ბანკისთვის სარგებლის მიღებას, აცხადებენ ივანიშვილის მრჩევლები. შოთა ფალავანდიშვილი განვრცობს თემას კურიერის პირდაპირ ეთერში.
Iurdiuli compania MKD Romelits, Bizina Ivanishvili interesepsița, Saertashoriso, Sasa Martuevši, Treski Devert Helac, Hadeps Rom, Credit Suistan Mimdinare, Dava, Romelits, Sakartvelos qopili premier-ministris, Finansur Activeps, Eheba Pirda Pirkavshirshia, Politica Stan, Credit Suis, Isini, Adana Shauleben, Riad, Asetkuad, Politicul Shantajisa da Zecolis, Ganhorcielebaši, Romlis, Mizezic, Savara Udod, Rogorca Atokate Biamas, Cerilši Ganmartaven, Unda Kopili, regionul განვითარებული მოვლენები და დაძაბულობა რომელიც და ომი რომელიც უკრაინაში დაიწყო რაც შეეხება ოპოზიციას ოპონენტები ხელისუფლების ამბობენ რომ დარ არის დამაჯერებელი მსგავსი შინაარსის განცხადება და მათი თქმით მათი ნაწილი მიიჩნევს რომ ეს არის ბიზნეს დავა მათ შორის ის ადამიანებიც კი რომლებიც აქტიურად საუბრობდნენ რომ ბიზინა ივანიშვილი უნდა დასანქცირდეს დღეს გარკვეულწილად სხვა კონტექსტში განიხილავდნენ ამ თემას და ამბობდნენ რომ Business Davis gadatana surs sva kontekstchi Bizina Ivanishvilsa da mis ase vtkvat upleba damtsveleps meore natsili ki miichnebs rom savsebit logikuri sheizleba ikos Sakartvelos ert-erti qvelaze tsnobili biznesmenis mimart mzgavsi sakhis politikuri egret tsodebuli iaragebis gamoqeneba. Gasagebia mati gulisukhili ro Bizina Ivanishvilis milioneps Hipati arce, nas magram cu elasca argatunda condes gatuit nu vire bol. Gadat cu etile bas, rodesat irips. Europarlamenti, Europolis sapcio. Dar rodesat concretul rezoluția și ce deba sahele bis da guare bi. Rad cam unda mat mimart gar cu euli. Da concretul ei kitxebi nam dulat ikneba. Ise ekcevi anim chaos. Vize cei actor usecii gar cu euli. Business operația s-a dat arăbim să-i dăm lăsta. Tu, Ivanishul, țile abia au surseci, dacă ide cu operire au surseci, și asta trebuie le politicului ți-o, smi argam uriți ca un magram. Propaganda, ishal chimin sa masa ugru, s-a ducat abia rasig, eu sami tu vreau tu erui. Didi alba to bitari, ce ule vrei, business dava da bank, ishe leba stig la usrom, ishar ge ulos, șekmi lui tare, bit magram. Asta e argam uriți ca arții masrom, am isucan idgas interese imis, rom. Da, da, sture bulierul, Bizina Ivanishvili, sta misogjaus, sac modidi, cile bi au surse, ci da operireps rusului business interesant ca un din. Uproda, uprotul sa cino htebarom, paton Ivanishvili, stilops, sac utari, este tot cu at pulis, da, brune, bis mizne, bis plus, cam o ironos cohana. Uproda, da, cohana, sta sa hanci po intereseps, irda, pirihenep, si misatui, sunt sac utari puli, da, ironos. Nu, e haikra samartle brivi davari, mi-am și arșeval. Am სამართლებრივი დავაში ვინ მართალია ვინ მოყვანეს თვითონ გაარჩიონ და სასამართლოებში გაარღვიონ. Bizina Ivanishvilis advokatebis mier gavrtselebuli informatsia moriki da astoria martveli gundistvis rom biznesmenze mimdinareobs politikuri shantaji kartul otsnebashi pikroben rom Credit Suisse-tan dakavshirebit aranairi samartlebrivi sapudzveli ar arsebobs finansuri aktivebtan dakavshirebit finansuri aktivebis gaqinvis tumtsa miuhedavat amisa shveitsariuli banki mokmedebs qvela standartisa da printsipis darghvevit pozitsia romelits aqs archeuli Credit Suisse, mi-e picro promaris, udaut absurdul. Achitam gaum din ares, hua axna, care da emisia romisaris, steluber, politicul izemul, când de vom gaunhurțiul des. Budavim hariz, nu am știut cum ești, Bizina Ivanishvilze, mi-e picro prom, hua axna, cu ce nu ești, am înger rebeli, menam du la termo mismenia, care da emisia, rom politicul, caulina, muachtinon, adamia zero, mi-e sat, am știut cum ești, arăta finansul, probleme psucmenia. În conzero de sat, am finanțuri probleme în șef, nas arau interesant, le vrei să apuzuri, logicul să apuzuri, argaci. Ragața, iseti gadeți cu tine bis, izuleba, romelic, șeizleba, i posna carnahebi, ara sa cartulos interese, taramet, șeizleba, sua, pundeți globaluri interese, na carnahebi, me armomis nemi. Credit Suisse, am sa samertul, davis, dros, ihenebs, am rezoluție, imistuis, Promoahtinus, ce s-a mai zis, da, procese, argadaurit, cu stanhebi, Ivanishvilis, și a perhu s-a stanhebi, gadarit, da, mengoni es, olastuis, toalși, s-a cemie. Roca, ce nu am bubdit? Rom, imdinare, da, როგორც პაროლი ისე გაცხადებული ზეწოლა ივანიშვილს და ეს იყო პოლიტიკური ზეწოლა მაშინ ჩვენი ოპონენტები ამბობდნენ რომ არ იყო ასე მაგრამ ეს ყველაფერი დადასტურდა პირიქით დიახაც კრედიტ სუისი იყენებს
am rezoluție. Ძალიან კარგად ჩანს, რომ რა თქმა უნდა, ეს სინხრონულად გადადგმული ნაბიჯებია. Ბიძინა ივანიშვილმა შვეიცარიულ ბანკს რამდენიმე ასეული მილიონის მითვისებასთან დაკავშირებით ერთი სასამართლო დავა უკვე მოუგო, თუმცა უკვე წელიწადზე მეტია კრედიტ სუისის ორ სატრასტო კომპანიასთან მიმდინარეობს ბიზნესმენის დავა. შვეიცარიული ბანკი და მისი, ასე ვთქვათ, პარტნიორები არ აძლევენ საშუალებას ივანიშვილს, რომ კუთვნილი აქტივები ნებისამებრ განკარგოს. მადლობა, კურიერის ეთერში შოთა ფალავანდიშვილი იყო. Oltu spirdebodit, საზოგადოებას რომ ვამყოფებდით ინფორმირებულს ივანიშვილსა და კრედიტ სუის შორის მიმდინარე დავის შესახებ. Ჩვენ ამ დაპირებისთვის არასდროს გადაგვიხოვია, თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ამ საკითხზე უკანასკნელი ინფორმაციის გაჟღერებიდან დაახლოებით სამი თვე მილია. ინფორმაციის გავრცელებისგან ჩვენ თავშეკავების მიზეზი კრედიტ სუისის მხრიდან მოლაპარაკების ან მოლაპარაკების იმიტაციის მცდელობა იყო. Ამ პროცესის ფარგლებში ჩვენ ღირსეულად მიგვაჩნდა, რომ შესაძლო მოლაპარაკების პარალელურად მოწინააღმდეგე მხარისა და მისი მოქმედებების შესახებ ნეგატიური ცნობებისგან თავის შეკავება გმართებდა. Სწორედ ეს გახდა იმის საფუძველი, რომ უკანასკნელი პერიოდი საზოგადოებისთვის მიმდინარე ინფორმაცია არ მიგვიწოდებია. აღნიშნავენ წერილში ადვოკატები, რომლებიც განცხადებაში დეტალურად ყვებიან რა ეტაპზე ამ დროისთვის საქმე. Მოსამართლემ უკვე კრედიტ სუისს დაუსვა კითხვა, თუ რა მიზეზით არ ხდებოდა კლიენტისთვის არასადავო უდავო თანხების გადარიცხვა. Სწორედ ამ შეკითხვამ განსაზღვრა ის, რომ კრედიტ სუისმა დაიწყო ბატონ ივანიშვილთან მოლაპარაკების იმიტაცია და ამ პროცესის განმავლობაში მათ კლიენტს დაუბრუნეს იმ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ შვეიცარიის სასამართლოს მიერ იყო დაკისრებული სამი წლით ადრე. ამ წლის დეკემბერში სულ რამდენიმე დღის წინ კი განხორციელდა ზემოხსენებული თანხების დაგვიანებით გადახდის გამო მასზე დარიცხული პროცენტის გადახდა ბატონ ივანიშვილისთვის. ბანკმა ის თანხაც გადაიხადა, რომელსაც კრედიტ სუისის სინგაპურული ტრასტი არ რიცხავდა. კრედიტ სუისი ასე რომ არ მოქცეულიყო, ეს მწვავედ უარყოფით გავლენას მოახდენდა მოსამართლის დამოკიდებულებაზე ხსენებული ბანკის მიმართ. ამდენად ბანკი იძულებული შეიქმნა განეხორციელებინა გარკვეული მანევრი, რომელიც კეთილსინდისიერი მოქმედების მცდელობის იმიტაცია იქნებოდა. აი სწორედ ამ პროცესმა გამოიწვია ის პაუზაც, რომელიც იყო საზოგადოებასთან კომუნიკაციის ნაწილში და რომელზეც ამ წერილის საწყის ნაწილში ვისაუბრეთ. Პარასკევს 23 დეკემბერს ყველანაირი ილუზია ამოიწურა. Აქ საკითხი ერთ მცირე გადახვევას მოითხოვს. 2022 წლის 14 დეკემბერს ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომლითაც გაკეთდა რეკომენდაცია ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოების მიმართ ბატონი ივანიშვილის სანქცირებასთან დაკავშირებით. ამ ფონზე ბანკმა უკანასკნელი გადმორიცხვები კლიენტის მიმართ სწორედ 14 დეკემბრის შემდეგ აწარმოა. ამდენად ბანკი უკვე ფას დაკარგულ, არ გაზიარებულ რეზოლუციაზე დაყრდნობ არ ურიცხავდა კლიენტს თანხას და ვერც ნორმას უთითებდა, რის საფუძველზეც ამას აკეთებდა. Იგი ბენეფიციარს ეუბნებოდა, რომ საკუთარ უდავო თანხას მხოლოდ მაშინ გადაურიცხავდა, თუ კი ამას სასამართლო დაავალებდა, რადგან სხვაგვარად იგი ევროპარლამენტის რეზოლუციით იყო თითქოს და შეზღუდული. აქ მთავარი და გაუგონარი აბსურდი იმაში მდგომარეობს, რომ ბანკის ერთი ტრასტი თვეებია თანხას არ რიცხავს და სასამართლო სასამართლო დაგვატარებს უდავო თანხაზე ევროპარლამენტის ივნისის რეზოლუციის მოშველებით, ხოლო მეორე ტრასტი, სადაც მცირე თანხა იყო, გადარიცხვას მეორე დეკემბრის რეზოლუციიდან მეორე დღეს ვიაკეთებს. მაშინ, როდესაც ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია ახალი და შესაბამისად თეორიულად სიცოცხლის უნარიანია, ის ჰიპოთეტურად შეიძლება გაიზიაროს კიდეც ევროპის საბჭომ. ეს არის ევროპარლამენტის რეზოლუციის რეალური ფასი, და ეს ფასი იცის კრედიტ სუისმაც. Სწორი იქნებოდა, რომ ბანკს პირველ შემთხვევაში ესე ემოქმედა, როგორც იმოქმედა მეორე შემთხვევაში. ამ პირობებში კი გამოვიდა, რომ სინგაპურის მოსამართლის უარყოფითი შთაბეჭდილებების თავიდან აცილების მიზნით ორივე რეზოლუციის უგულებელყოფა შესაძლებელი ყოფილა, ხოლო მხოლოდ ივნისის რეზოლუციის საბაბით ბანკი გერნსის ტრასტთან დაკავშირებულ საკითხზე ხანგრძლივის სასამართლო პროცედურების გავლას მოითხოვს ჩვენგან. ერთი მხრივ ბანკის მენეჯმენტი ერთ-ერთი ტრასტის მართული თანხებიდან, სადაც მსხვილი თანხაა გადმორიცხვის განხორციელებაზე უარს ამბობს და სასამართლოში გვიშვებს ევროპარლამენტის იმ რეზოლუციის გამო, რომელიც იგნორირებულ იქნა როგორც ევროპის საბჭოს, ისე ევროკომისიის მიერ, რითაც გაგვიფორმა გადმორიცხვის დაგვიანება სულ მცირე ერთი წლით. 2022 წლის მარტიდან 2023 წლის მარტამდე, ისიც თუ სასამართლო მარტში შედგა გენსიზე. ხოლო მეორე ტრასტის მართული თანხები უპრობლემოდ გადმორიცხა ევროპარლამენტის უფრო ძლიერი რეზოლუციის მიღებიდან მეორე დღესვე. ამით ბანკის მენეჯმენტმა თვითონ აჩვენა, თუ რამდენად საფუძვლიანია, უფრო ზუსტად კი უსაფუძვლოა მათი მხრიდან მითითება პირველ რეზოლუციაზე. უკანასკნელი გადმორიცხვა მხოლოდ და მხოლოდ სინგაპურის პრინციპული მოსამართლისთვის ანგარიშის გაწევით მოხდა,
რადგან მოსამართლემ კაფიო დასვა კითხვა უმიზეზოდ გაჭიანურებული გადახდების შესახებ, რის იგნორირებასაც ბანკი უბრალოდ ვერ მოახდენდა, თუნდაც ევროპარლამენტის რეზოლუციის უგულებელყოფით. ეს უკანასკნელი ბანკის მენეჯმენტისთვის პრობლემა არ აღმოჩნდა. ეს ყოველივე ნიშნავს და გულისხმობს, რომ პოლიტიკური შანტაჟი გრძელდება და როგორც ჩანს, მომავალშიც გაგრძელდება. Ar შეიწყალო კრიმინალი ამ ლოზუნგით ბუტა რობაკიძის, სულხან ბოლაშვილის და გიორგი გამცემლის ჯახის წევრები ამ წუთებში აქციას მართავენ. აქცია ათონელზე პრეზიდენტის რეზიდენციასთან იმართება. ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს მოკლული პირების ოჯახის წევრები და ახლობლები პრეზიდენტს მიმართავენ და მოუწოდებენ არ შეიწყალოს სააკაშვილი. Რა ხდება აქციაზე? თამარ თათარაშვილი გუყვება, თამარ ეთერში ხარ. Prezidentul sasahlestan Orbelian ebis moedanze uke aris daceboli sa protestu akcia da rogorc akciis monatilebi amboben es lokatsia shemtkhovit ar aris shercheuli isini guqobian ro movidnen rata Salome Zurabishvilis mis mier natkvami sitqvebi kidev ertkhel sheakhsenos rats ukavshirdeba Mikhail Saakashvilis shetsqalebis saketis da amboben ro qopilma prezidentma kartuli sasamartlos mier gansazmuli sasjeli bolomde unda moikhados nulovani tolerant და არა შეწყალება მიხეილ სააკაშვილს. Ეს არის მთავარი ლოზუნგი დღევანდელი აქციის ამ წუთებში. Აქ შეკრებილ ადამიანებს სიტყვით მიმართავს გიორგი გამცემლიძის მამა, ჯამბულ გამცემლიძე. Ეს გიორგი გამცემლიძე იყო პირი, რომელიც სამართალდამცველების მიერ გასროლილ ტყვიას შეეწირა. Ეს ადამიანები საუბრობენ პირად ტრაგედიებზე, ოჯახურ ტრაგედიებზე და როგორც ამბობენ, იმ პერიოდზე, როდესაც მიხეილ სააკაშვილის მმართველობა იყო ქვეყანაში. Arafes danashaus araqerebs da aket vazgvadebs madloba mitkhaye tveni prezidenti ro viqavio am adamianis sheqaleba ar sheileba ubedureba datrialdeba sakartvelosh khalkhos u aktsiebi aktsiebze daiqeba ro mar sheiqalon imito vatarebt am aktsias ro ar sheiqalon dia gamaptkhlebeli aktsias meti araferi zba momikles galbatoni dekha meti raga unda davzaraleguliqavi me piradat chemi ojakhi da mere mez damitires sulkhanis gamo chenma kuiqana mitsis chem ojakh sas damarta misha saakashvilia დღეს ეს აქცია არის გამოფთილებელი აქცია, რათა არ იქნას შეწყალებული კაცი, რომელიც არის ყველაზე დიდი დამნაშავე. თუკი ვინმე დღეს ზის ციხეში, მაგრამ მისი ყოფნა ის ციხე არ არის, სადაც იგი უნდა იჯდეს, სანომ ჩვენთან პირობა აქვს დადებული, რომ ის არ შეიწყალებდა და არ შეიწყალებს სააკაშვილს, სანომ ზურამიშვილი ჩვენთან ერთად დადიოდა ყველა აქციაზე. Აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს მიხეილ სააკაშვილის შეწყალება. Ისინი ამბობენ იმასაც, რომ ეს არის მხოლოდ გამაფრთხილებელი აქცია და თუკი ეს შედეგი დადგება, ნებისმიერ შემთხვევაში ისინი მთელი ქვეყნის მასშტაბით საპროტესტო აქციებს აანონსებენ. დიდი მადლობა, ეს იყო თამარ თათარაშვილი. Mihail Saakashvilis მოსანახულებლად კლინიკა Viva Medici Giuli Alasania მივიდა. Ჩართობა თუ არა Saakashvili ხვალინდელ პროცეს ონლაინ ჯერჯერობით უცნობია. Alasanias თქმით, ახალწლამდე კიდევ უნდა ჩაინიშნოს პროცესები, რადგან მნიშვნელოვანია წელს ამერიკელი ექსპერტების დაკითხვა დასრულდეს. Რაც შეეხება ამერიკელ ექსპერტს ერი გოლსმის და მასთან დაკავშირებით გაჟღერებულ ინფორმაციას, Alasania ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი Saakashvilis დისკრედიტაციას ემსახურება. Ისე სპეკულაციაზე და სიმულაციაზე საუბრობს ხელისუფლება. ქართული ცნება ყურადღებას ამახვილებს სწორედ გოლსმიტის დასკვნაზე. აღნიშნული ექსპერტის შეფასება რიჩარდ ჩიჩაკლის საქმეზე ნიუ-იორკის სასამართლომ ეჩქვეშ დააყენა. გოლსმიტმა კი მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა შეაფასა მაყოფილი პრეზიდენტის მძიმე დიაგნოზებზე საქართველოს სასამართლოს გასულ კვირას მისცა ჩვენება. ლელა ჯავახიშვილია კურიერის ეთერში ის შეფასებებს გაგვაცნობს. Ახამ საკითხზე დღესაც არაერთი განცხადება გაკეთდა როგორც პოლიტიკოსების, ისე ექსპრეზიდენტის ოჯახის მხრიდან, რომლის მოწვევითაც ჩაერთო საქმეში გოლდსმიტი. გიული ალასანია, რომელმაც ცოტა ხნის წინ დატოვა კლინიკა ვივა მედი, სულ ნდობას უცხადებს გოლდსმიტს, მის დასკვნას, მისთვის არც მისი რეპუტაცია იწვევს კითხვებს და არაფერს ნიშნავს არც ის ფაქტი, რომ ამერიკელი ფსიქიატრის შეფასება ერთ-ერთ საქმესთან დაკავშირებით არასანდოდ მიიჩნია ამერიკულმა სასამართლომ. მიხეილ სააკაშვილის დედა აცხადებს, რომ ეს ყველაფერი და განცხადებები ამ საქმესთან დაკავშირებით ემსახურება მხოლოდ დისკრედიტაციის კამპანიას. არ მჯერა. იცით რა, ეს ასეთი ფაქტი რომ მომხდარიყო, მაშინვე ჩამოერთმეოდა ლიცენზია. აი ამერიკაში ესეთი კანონებია ჩვენგან განსხვავებით. მას მართველი პარტია და თავისი ქვეყნის კიდე უფრო მაღლა მიდის ეს ჩემი შვილის ისტორია. ასე არის. ჩვენ ფაქტიურად ომში ვართ.
ომი გვაქვს ჩვენ. 2008 წლის ომი გრძელდება. Არც ერთი დღე არ შეწყვეტილა. პროცესი საერთოდ ვილაპარაკო. არ ვიცი მე ესე მივხვდი რომ არაპირებს. Იმდრო მაინც არ ჩართავენ და ნუ ხო ვიცით როგორ მთავრდება ფუნქციას. ძლები. ჩემი აზრია. Ai zbat șemne, grad gamuikit, ai psihiatri, Goldsmithi, David Goldsmithi, da. Eha gamuikit, heba, este toxicolog, e merungit, ho amituna, ho amituna, ho Umbrăvlesoba că Mihail Saakashvili simchidan simulației campania ze saubrob s-a atxat de rom am sac meșii americani psihiatrist chartvat stored amis schemat genel Natalia am boben rom emisii dascuna vericneva obiecturi da izberga mod ge bam tavar sapuzlat ris gamot sitxoven ex prezidenti sojachida misi partia Mihail Saakashvili s-a swargarit kadaqvanas. Rafel senzațiuri are imași rom, tavistavad rom, romelugați experti zdascuna, argaitualistina, magalite ce este bușitate și sasamartul. Mitor marțet cu canași, experti zdascuna, ardga supromagla, vidri sasamartus mșeluba, arțet sa expertul zdascuna, zarșeit gleba, condes sasamartus tu saval de bulu zala. Rațe e chiar băieța tu ari sete momente birodi să-ți magali te cerți bolșita te să samartuși magali arge bolobe na vădem de calificuri te armi țin vene naim mizez gamo miu reblat mi-a țin ati se expertiză român să-ți scăzi atareps pune brevi aros cămiz carpoli vara udi să puți jos frumos cei de ba răgat problem am imartule bit cați de sam să experto colebs cei nici ne ba steloba rom simulațiuri surati iknes da hatu obiectul expert să acășuli arda ikirau să se centrăși da gamoțita kideți rom miseti expertiar rom mesat Americii Sasamartotski, Tavat, Americii Sasamartotski, Arendoba, da, atunci când ai fost Sandro Biscaris, mi-a spus, Sakartoloși, absolut, Gaugebaria. Da, e spactic, e metfalec, atkama unda imaze, sva, pela, sađarom, ki se vule pe tam. Ertat, ropa, imam se akašuliskan, ce am unda velodot, am simulații iz Gagzele pas, dar se ce plași obiectul, realul, iz dana faza, zogadat, arsebus. Americanii psihiatri romelici am încetat să Mihail Saakashvili să facă concretul diagnoză demenția sa samartloze, cu care mai multe morigi procese, Mihail Saakashvili s-a așteptat să dea de vestind dacă vor fi tăcuți chanișnul. Vadvoba Lela Javakhshvili s-a vrut de curierii seterși. Mihail Saakashvili s-a scos și s-a încurcat gada cu anice să aibă gândul de a bise chel muncare pe Gheorghe Margolashvili și a adresat de cartul sa zuga de oba. Argumentul inițiatorului bise gândul de a bise expert de a bise dascuna bieru, mi se anahmadat smatișe, pasă bise a cartul și Saakashvili s-a tana do sa medicină de ahmare basverineps. Documentul s-a scos a sot de a te copili magazine sa. Tavari adresate am imartu sa cartul sa zuga de oba, imitor mi-o imaginea, rom. Tavari s-a dat deba, vedi, nebismieri politicuri procesi, arian aris cartuli sazgadoeba, mere amas moqveba, kve partnerebi mere moqveba politicuri procesi, magram tavari ari politicuri konsolida, uprosto pozicii konsolidatsia. Da me vfikrop, ro konsolidatsia imis irguli, rom sakartveloshi ar khdebodes sikudinit, tsamebit sikudini, nebismieri mokhalakis da plus საქართველო მეორედ უკვე არ კლავდეს თავის პრეზიდენტს რუსეთის დაკვეთით, ამის თაობაზე მე ვფიქრობ შეიძლება რომ ქართული საზოგადოება ჩამოყალიბდეს. Დამტკიცებს რომ ამჯერად პარლამენტი პრეზიდენტის მიერ კიდევ ერთხელ წარდგენილ ცესკოს წარმომადგენელთა კანდიდატურებს. ცესკოს თავმჯდომარის პოსტზე გიორგი შაიშმელიშვილი და ნანული ბებია. ცესკოს წევრის ერთ თანამდებობაზე კი რუსუდან ქურდიანისა და თამას ფოლადაშვილის კანდიდატურები სალომე ზურაბიშვილმა გუშინ დაასახელა. სიაში ცესკოს თავმჯდომარეობის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი კალანდარიშვილი ვერ მოხვდა. ამ თემაზე დღეს საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა და პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა მედიასთან ისაუბრეს. Გასაკვირი ალბათ არ ყოფილა ჩემთვის ის რომ წარდგენილ კანდიდატებს შორის ჩემი კანდიდატურა არ არის იქიდან გამომდინარე რომ პრეზიდენტის ინსტიტუტს აქვს ამ საკითხთან დაკავშირებით მათი პოზიცია რომელიც მდგომარეობს იმაში რომ მაღალი მხარდაჭერის მქონე პირის წარდგენა უნდა მოხდეს თუმცა ჩვენ ნახეთ რომ ეს პროგნოზი და ეს მოლოდინი ამ ინსტიტუტის მხრიდან ამ პროცესთან მიმართებაში თუნდაც ექსპერიმენტი არ გამართულდა იქიდან გამომდინარე რომ არათუ 100 მხარდაჭერის ანუ იგივე 84 რომელიც მე მზარდი დინამიკის პირობებში მქონდა არამედ ნულოვანი მხარდაჭერა ჰქონდათ კანდიდატებს. Რა შეიძლება წარდგენილი კანდიდატების შემთხვევაში დავალოდოთ მოვლენების განვითარებას ცესკოს ინსტიტუცია ზოგადად საჭიროებს სტაბილურ განვითარებას. Ამისთვის საჭიროა მას ყავდეს არჩეული გრძელვადიანი თავმჯდომარე.
ამიტომ ექვსით არჩეული თავმჯდომარე ვერ განახორციელებს იმ რეფორმებს და იმ ქმედებებს, რომელიც დაუშვათ ვადასაჭიროებს და ასე შემდეგ. ახალციხეში კორონავირუსის აცრის შედეგად აღუპული მეგი ბაქრაძის ექიმს ბრალი წაუყენეს. საუბარია 130-ე მუხსერაც გულისხმობს ავადმყოფის განსაცდელში მიტოვებას, რამაც მისი სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. გამოძიების ინფორმაციით, ვაქცინაციის შემდეგ მეგი ბაქრაძის ექიმმა კლინიკა ვადაზე ადრე ისე დატოვა, რომ პაციენტისთვის, რომელსაც გადაუდებელი სამედიცინო დახმარება სჭირდებოდა, საჭირო მანიპულაციები არ ჩაუტარებია. შედეგად მეგი ბაქრაძე ანაფილაქსიური შოკით მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა და შემდეგ საავადმყოფოში გარდაიცვალა. ექიმს ამბრალდა ის მიხედვით 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ექიმმა ვაქცინაციიდან დაახლოებით 20 წუთის შემდეგ მეგი ბაქრაძე დაყოვნების ოთახში იხილა. Რა დროსაც მეგი ბაქრაძეს კისრისა და გულმკერდის მიდამოში სიწითლე აღენიშნებოდა და ვენაში კათეტერის ჩადგმა მიმდინარეობდა. Რაც ვაქცინაციის შემდგომ გართულებას და ანაფილაქსიად მიჩნეულ მდგომარეობას წარმოადგენდა. Აქვე აღსანიშნავია, რომ ანაფილაქსია შეფასებულია როგორც სწრაფად მანიფესტირებადი სიცოცხლისთვის საშიში რეაქცია. Მიუხედავად იმისა, რომ ხსენებულმა ექიმმა მეგი ბაქრაძე სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობაში იხილა და ვალდებული იყო შესაბამისი მკურნალობა დაუყოვნებლივ ჩაეტარებინა, არასაპატიო მიზეზით არ გაუწია პირველადი სამედიცინო დახმარება და კლინიკის ტერიტორია დატოვა. Ვინაიდან მეგი ბაქრაძეს ექიმის მიერ არ გაეწია დროული და ადეკვატური სამედიცინო დახმარება, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა, რის გამოც კატასტროფის ბრიგადამ პაციენტი თბილისში მდებარე საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანა, სადაც მეგი ბაქრაძე ასტრაზენეკას ვაქცინაციის შემდეგ წარმოქმნილი გართულებების შედეგად ანაფილაქსიური შოკით 2021 წლის 19 მარტს გარდაიცვალა. Specialurma საგამოძიებო სამსახურმა მიმდინარე წლის ნოემბერსა და დეკემბერში სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ფაქტზე 7 პირი ამხილა. Გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულებმა უკანონოდ მოიპოვეს, გამოიყენეს და გაავრცელეს დაზარალებულების ინტიმური ხასიათის ფოტოები და სქესობრივი აქტის სამსახველი ვიდეო ჩანაწერები, რითაც ხელყვეს მათი პირადი ცხოვრების საიდუმლოება და სქესობრივი ხელშეუხებლობა. დანაშაულში ასევე მხილებულია 3 პირი, რომლებიც სხვადასხვა დროს თბილისსა და სამეგრელოში უკანონოდ იღებდნენ დაზარალებულებთან სქესობრივი აქტის სამსახველი ახალ ვიდეოებს და ინტიმური შინაარსის ფოტოებს, რომლებსაც მობილურ ტელეფონებში უკანონოდ დინახავდნენ. საგამოძიებო სამსახური გამოძიებას განაგრძობს, დანაშაული 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Ოჯახური კონფლიქტი მარნეულში, რომელიც 2 ადამიანის დაჭრით დასრულდა. მძიმე მდგომარეობაში მყოფი მამა და ბაბუა საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. მამას ჭრილობა თავის არეში აქვს მიყენებული, საჭირო გახდა მისი თბილისში გადაყვანა. კურიერის ინფორმაციით, დაკავებულია ახალგაზრდა მამაკაცი. გამოძიება განზრახველობის მცდელობის მუხლით მიმდინარეობს. თემი ვიზა იყო და კითხოვდა, ნუ მოყავთ. Я ვიყავი სახში და ამერიკის უთხრის მომდი. Ამ ყოველსაში. ნიცნობდი მეზობლები არიან, როგორ არ ვიცნობდი. და რა მოხდაო თქვენ დაიც? სატელეფონო ზარი მეუღლემ და მე დაკადა იმან მეთქა. დაჭრილია მამამისი და ბაბუამისი და არ ვიცი, ვერ გეტყვი ზუსტად. ფაგოდეხში რამდენიმე წუთში პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწესებული ახალი წლის დღეების ღონისძიებები დაიწყება. ცენტრალურ პარკებში მოწყობილია პავილიონები და საახალწლო დეკორაციები. სპეციალურად დამონტაჟებულ სცენაზე საბავშვო მუსიკალური სტუდიების კონცერტები გაიმართება. ჩვენ ახლა კახეთსთან ნათია წითელაურს ჩავთვალთ კურიერის ეთერში. ნათია, გისმენთ. Я ყვარელის და სიღნაღის შემდეგ საახალწლო დღეების ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებები ახლასწორედ ლაგოდეხში გაიმართება, რამდენიმე წუთში დაიწყება ძირითადი ნაწილი. აქ უკვე ბევრი ადამიანია მოსული, მაყურებელი კადრში ხედავს, როგორ საზეიმო გარემოა ცენტრალურ სკვერში, სადაც საშობაო ბაზრობა მოწყობილი, ასევე აქ არიან ტერიტორიაზე ზღაპრის გმირები და ასევე იქნება ტრადიციულად თოვლის პაპაც, რომელიც იზრუნებს პატარების განწყობაზე. ორგანიზატორები კი ამ ყველაფერთან ერთად კვირდებიან სხვადასხვა შემეცნების და კულტურულ ღონისძიებებსაც. ლაგოდეხში ძალიან მაგარი ამბებია. 25 დეკემბრიდან დაწყებული ძალიან კარგი ღონისძიებები არის. ლამაზად არის მორთული ჩვენი პატარა ქალაქი და მთელი კვირეულის განმავლობაში ძალიან კარგად ვერთობით. ძალიან მიხარია ლაგოდეხში ასეთი ღონისძიება ტარდებათ. მით უმეტეს სახალხო პერიოდში ხშირად არ იყო ხოლმე, როცა პატარა ვიყავი, ასეთი ღონისძიებები და ძალიან მიხარია, რომ ჩვენი ტოლის ბავშვებსაც და უფრო პატარებსაც შეუძლიათ, რომ ასეთ კარგ ღონისძიებებს დაესწრონ, გაერთონ. დაგმაყოფილი ვარ. სპეციალურად ალ რამოსული ბავშვი მოვიყვანო, რომ ვანახო აი რა ხე რამდენად კარგი სიტუაცია აქვს.
კახეთის რეგიონში ლაგოდეხი მესამე მუნიციპალიტეტია, სადაც პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ამდაროვის ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება საახალწლო ღონისძიებები. აქ მართალია ანთებულია უკვე საახალწლო მთავარი ნაძვისხე, თუმცა ამით არ სრულდება ღონისძიებები. დღის ბოლოს აქ მოსულ ადამიანებს ელოდებათ გრანდიოზული გალა კონცერტი და ფოიერვერკი. კახეთის რეგიონში კი ლაგოდეხის შემდეგი ლოკაცია იქნება ხვალ უკვე დედოფლის წყარო და საგარეჯო. Მადლობა, ეს იყო ნათია წითელაურის კახეთიდან გორთვებოდა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით წინა საახალწლო ღონისძიება გრძელდება ადიგენში. ცდილიდან სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. მოეწყო საახალწლო სოფელი და დამონტაჟდა ხის სახლები, რაც საშობაო ბაზრობისთვის მეწარმეებს დაეთმო. ტერიტორიაზე განთავსდა საბავშვო გასართობის სივრცეები, ფოტოგადასაღების სტენდები და ინსტალაციები. მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიება გაიმართება, რომელიც ყველა თაობის ადამიანისთვისაა გათვლილი. საკონცერტო სცენა დღის განმავლობაში ადგილობრივ ანსამბლებს აღამოს კი დედაქალაქიდან მოწვეულ შემსრულებლებს დაეთმობა. დღეს ვესტუმრეთ ადიგენს კვლავ ისეთი შემართებით. გვაქვს ძალიან კარგი პროგრამა. თბილისიდან ჩამოდის ბენდი, რომელიც შექმნის ძალიან კარგ განწყობას. ამასთანავე იქნებიან მრავლად ადგილობრივი ანსამბლები, რომლებიც შემოგთავაზებენ თავიანთ პროგრამას. ამასთანავე იქნებიან ანიმატორები, რომლებიც კვლავ ბავშვების გამხიარულებაზე იზრუნებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით წალკის მუნიციპალიტეტში წინა საახალწლო ღონისძიება გაიმართება. ღონისძიებისთვის სამზადისი წალკის ცენტრალურ პარკში, ქალაქის მთავარ ნაძვისხესთან დილიდან აქტიურად დაიწყო და ორი საათიდან მთელი დღის განმავლობაში ყველა თაობის ადამიანისთვის გათვლილი სხვადასხვა ღონისძიება გაიმართება. ღონისძიება ორკესტრის მსვლელობით დაიწყება, ასევე მოეწყობა საშობაო ბაზრობა და საბავშვო სივრცე, საღამო კი კონცერტით და ფოიერვერკით დასრულდება. Მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო შობა ახალი წელი, ბრავალს დაესწარით. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ორგანიზატორს, რომლებმაც აი ესეთი ლამაზი დღე უნდა აჩუკოთ წალკის ბავშვებს, სრულიად წალკელებს. გაიმართება ადგილობრივი მეწარმეების ნაწარმის გამოფენა, გაყიდვა. ბავშვებისთვის მოწყობილია გასართობი სივრცეები. საღამოს 5 საათზე ჩატარდება კონცერტი. საღამო დასრულდება ნაძვისის ანთებით. მინდა მიულოცო ახალი წელი ყველა წალკეს. თავდაცვის მინისტრმა დაღუპული სამხედროების შვილებს დამდეგი ახალი წელი მიულოცა. არმიჰოლში 2008 წლის აგვისტოს ომში საერთაშორისო სამშვიდობო მისიებსა და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების შვილებისთვის საახალწლო ღონისძიება გაიმართა. ჯვაშოდ ბურჭულაძემ და თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილემ გენერალ-მაიორმა ზაზა ჩხაიძემ ბავშვებს საახალწლო საჩუქრები გადასცეს. დამდეგ შობა ახალ წელს, ბრავოს დაესწარით. ბედნიერები იყავით ყოველთვის, გისურვებთ სიკეთეს, ძლიერ სახელმწიფოში ცხოვრებას და წარმატებას პირა ცხოვრებაში. ძალიან გვიყვარხართ. ჰქონდეთ ყოველთვის ჩვენი იმედი. მიულოცეთ ჩვენი გმირი სამხედროების შვილებს დამდეგი შობა ახალი წელი და მე ძალიან მიხარია, რომ მეც მივიღე ამ ლამაზ კონცერტში მონაწილეობა და რაღაცაა გაულამაზეთ ეს წინა საახალწლო განწყობა შევქმენით და გავლამაზეთ ეს ლამაზი დღეები. იყო კონცერტები, იყო ჩამოყვანილი ბევრი მომღერლები, რომლებმაც გაუხელეს ეს დღევანდელი საღამო. გამომდინარე აქედან მინდა უმრავლესი მადლობა გადავხადო თავდაცვის მინისტრს, რომ არ დაიწყო ჩვენი მამები და არც მათი შვილები. იყო ძალიან კარგი კონცერტი, ძალიან მიხარულეთ, ძალიან სასიამოვნო იყო და ძალიან გავერთეთ. ყველას მინდათ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. ვახტანგ სალარიძის საკონცერტო დარბაზში მეკო სტუდიის ორგანიზებით საახალწლო კონცერტი გაიმართა. ღონისძიებაში სტუდიის მოსწავლეებთან ერთად ქართველი მომღერლები და მსახიობები მონაწილეობდნენ. კონცერტზე შემსრულებლები სიმღერის პრემიერებით უცხოური და ქართული საახალწლო მუსიკალური ნომრები წარსდგნენ. ყველას გილოცავთ დამდეგ 2023 წელს. დღეს ჩავატარეთ მეკო სტუდიის სოლო კონცერტი ვახტანგ სალარიძის სახელობის დარბაზში. კონცერტი გაიმართა მომღერლებთან და მსახიობებთან ერთად. მსახიობები გახდათ ალეკო ბეგალიშვილი, მომღერლები ირაკლი აბჟანდაძე, თიკა მახალდიანი, ლადო ჯანელიძე იყო კონცერტის წამყვანი და ჩვენ შესრულდა პრემიერები ახალი საახალწლო სიმღერების და ბევრი საინტერესო სიმღერა და პრემიერა შედგა დღევანდელ დღეს. ძალიან მომეწონა, ძალიან სასიამოვნო იყო გავერთეთანაც და მე დღეს შევასრულე მზეო ლილეო
summer time და atlasti. Da, მე მგონია ყოველს მოვეწონ. Ასეთი იყო კურიერი 3 საათზე, ჩვენ პირდაპირ ეთერში 5 საათზე დავუნდებით. Დროებით.